საზღვრიდან ზღაპრებში გადავედი. არა თვითმფრინავით, არამედ ბავშვობის მეხსიერებით. დისნეილენდში ვარ პირველად და მაინც ყველაფერი უცნაურად ნაცნობია, თითქოს ტელევიზორის შიგნით შევაბიჯე. დგავარ ციხესიმაგრის წინ, მაცვია კაბა, რომელიც ანასტასიას მაგონებს და თითქოს ჰაერში ვიღაც ღიღინებს. Once upon a December. ის არც იყო დისნეის გმირი, არც პრინცესად აღიარებდნენ და მაინც დღეს ის დისნეის არქივშია. ზუსტად ისე, როგორც მე. არ ვარ კლასიკური მარკეტერი, ზოგჯერ გიშსაც მეძახიან. არ ჯადოქარი ვარ, ვარ მეოცნებე მარკეტერი, ადამიანი, რომელიც ყველა ქმედებაში ხედავს შესაძლებლობას. წრე შეიკრა. დროში მოგზაურმა მარკეტერმა ბავშვების ფერებში დაბრუნება შეუძელი. შესაძლოა სწორედ აქ უნდა მომეძებნა შთაგონება, არა მომავალში, არამედ იქ, საიდანაც ყველაფერი დაიწყო.